მე მახსოვს თქვენი ძალიან ცნობილი ფრაზა, თქვენი გმირის. სიყვარული ყველას უნდადან. უზრდელი თანამდებობისთვის შეუფერებელი. ეს იყო მაქსიმუმი, როგორც თქვენი პერსონაჟი ლანძღავ. პერსონაჟისთვის თორე, ჩემთვის შეიძლება დედის გინებაზე გადავიდე. მარტივად აგინებდით დედას. უნდა გამოგეგლოვა ჯერა შეკაიქალო ის შენი პირველი ქმარი. და მერე უნდა გაყოლოდი კოლას. ან შენ თავს რას ერჩოდი, ან ჩვენა. უზრდელი თანამდებობისათვის შეუფერებელი. და როდესმე თუ დაგიწყევლიათ ვინმე? კი. ეს გინანიათ ალბათ. ძალიან. დღესაც ვნანობ. ვინ იყო ეს ადამიანი და რატო დაწყევლეთ? ცუდი მოსაგონებელია. კაცი, რომელიც მიყვარდა, რაღაცა მაწყენინა და დავწყევლე, ძალიან მაგრად დავწყევლე დედაჩემის აი დასაფლავების დღეს კუბოსთან. ო, რას ამბობ? რამე ცუდი ხო არ დაემართა? მოკვდა. აა, ძალიან რთულია. ძალიან ცუდად დავწყევლე რა. რა გააკეთა? გიღალატათ თუ რა გააკეთა? გიღალატა სხვა ქალთან წავიდა და ეს ვერ აპატიეთ.